ვიცი მოვედი დავდეგი, ახლა მე უნდა გავრეპო. მოხდილი ვარ ისე, რომ ტრაკი შუაზე გაგიპო. იო იო ბრადა ბრადა, ქელები მაღლა და მაღლა. მიდი დრო გაქვს გამექეცი, სანამ შენი სული ჩაქრა. შენ როგორ უნდა მომიგო, მე ამ საღამოს ანდერძი უნდა აგიგო. გეშინოდე შესაწყალო, რომ ზედ არ წამოგიგო. საფულე თუ ამოვიღე, შევძლებ გიყიდო, გაკიდო, შეფლიდო, დილდო და იქიდე მძღნერიანი ჯილდო. ის დაგრჩენია ლოკო ჩემი მზე, როგორც კოშკზე შერჩენილი პავიდლო. მალე დაგაფინიშებ, ცოტაც უნდა გამიძლო. თვითმფრინავი მოფრინდა, აბა პირი კარგად გააღე. ცქნარად მოიქეცი, თორემ არ აღსდება ამ ღამე. ძადი მოიწმინდე, თორემ უკვე დამღალე. რეპი შენი საქმე არა, ოთახები ალაგე. თვითმფრინავი მოფრინდა, აბა პირი კარგად გააღე. ცქნარად მოიქეცი, თორემ არ აღსდება ამ ღამე. ძადი მოიწმინდე, თორემ უკვე დამღალე. რეპი შენი საქმე არა, ოთახები ალაგე. მე ვარ პილოტი, ცაში ჩემი გზა უნდა განვაგრძო. შენ კი მიწაზე დარჩი, შენი ცხოვრება მოჩვენებაა მამა შენივით კაიფში ჩარჩი. შენ კი უქმი ხარ როგორც გაყოფი შემდეგ ნაშთი. თვითმფრინავი მოფრინდა, აბა პირი კარგად გააღე. ცქნარად მოიქეცი, თორემ არ აღსდება ამ ღამე. ძადი მოიწმინდე, თორემ უკვე დამღალე. რეპი შენი საქმე არა, ოთახები ალაგე. Hey yo! გზად ვარ გავაგრძელოთ MC! შენ ხელმარცხნივ შევქმნათ ხნაური! დღეს მე ისტორიას მოგითხრობ ერთ პატარა წითელ კაცზე. არა არ საუბრობ დაუბანელ ცოცრის თავზე. ახლა დგავარ მისი გაბახების გზაზე. ბევრი ახსნა აღარ უნდა ლაპარაკობ კრასტი კრამზე. ამას წინათ მივდიოდი ჩემთვის წყნარად ქუჩაზე. გზად შემომხვდა მისტერ კრაბი შემომჯდარი ჩუჩაზე. ბიჩო ჩემზე რა უნდა თქვა ცოტა ჩუმა თორემ შეგახმება რაღაც თეთრი მაგულ ვაჟზე. დაუგა ეუკარ ჩემო ჩონგურო დაუგა გენაცვალები თავზე დაგაჯვიცხა რატონა ამოგივსე ეგ თვალები. დაუკარ ჩემო ჩონგურო დაუკარ გენაცვალები თავზე დაგაჯვიცხა რატონა ამოგივსე ეგ თვალები. მითხარ რისი იმედი გაქვს ბებერი ხარ ყველგან გძინავ სანამ ხრინავ შენ სოლს კაშალოტი ცხვირ წინ გიხნავ. ნუ თუ ვერ მიხვდი აქამდე რომ შენი შვილი შენ არ გავს. შენს ადგილზე გავიდოდი და გავატანდი თავს ნაგავს. ჰაი დილილმე დილილმე უკვე ამდენი გითმინე. შენი ცხოვრება დამთავრდა ცენტრიდან გადი და იტირე. ჰაი დილილმე დილილმე მოდი და აგერ მიკბინე. შენ აქ რა უნდა მოიგო შენი წვალე მე ვიცინე. ჩვენი ჟიური თქვენ ხართ მაყურებლებო. მოდით კომენტარებში გადატვეტეთ, რომელი MC იმსახურებს გამარჯვებას. თუ მოგწონთ ასეთი ფორმატი, შემდეგი ბათლი გაიმართება დევს და ნაცარ ქექიას შორის. ხოლო ამ ორიდან გამარჯვებულები შეხვდებიან ერთმანეთს. შეგიძლიათ ახის პოსტების სექციაში ხმა მისცეთ თქვენს ფავორიტ MC-ს.